მოგესალმებით მეგობრებო. გაინტერესებთ რომელი გადაშენებული ცხოველები დაბრუნდნენ იმ ქვეყნიდან? ან მართალია რომ შეიძლება დედამიწაზე მამონტები ამ დრომდე ცხოვრობდნენ? დღევანდელ ვიდეოში ყველაფერს გაიგებთ, ამიტომაც სანამ დავიწყებთ აუცილებლად მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი, რათა არ გამორჩით მორიგი საინტერესო ვიდეოები. ახლა კი დაუწყოთ. პირველად პეკარი მეცნიერულად აღწერეს 1920 წელს. ის იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი ძუძუმწოვარი სამხრეთ ამერიკაში და მის შორეულ ნათესავად მოიხსენიებდნენ ველურ ტახს. გასაკვირია, მაგრამ ეს აღწერილობა პეკარის ძვლებით გააკეთეს, რადგან ეს სახეობა გადაშენებულად მიაჩნდათ. ვერავინ იფიქრებდა, რომ ველურ ბუნებაში ჯერ კიდევ დადიან ეს ცხოველები. თუმცა 1974 წელს არგენტინელმა ზოოლოგმა მსოფლიოს ნამდვილი სენსაცია წარუდგინა: ცოცხალი პეკარი. ამ ცხოველის ნახვა ადვილი ნამდვილად არიყო, რადგან ისინი ცხოვრობენ მშრალ და მიკარგულ ადგილებში, სადაც ადამიანს ფეხი ჯერ კიდევ არ დაუდგამს. ასეთ პირობებში საცხოვრებლად გამოიმუშავეს უნიკალური შესაძლებლობები, მაგალითად კარგად განვითარებული დინგი, რომელიც მშრალ პირობებში გადარჩენაში ეხმარება. მათ საკმაოდ მოკლე ფეხები აქვთ, რაც კარგ მანერში ეხმარება. როგორც მეცნიერები აცხადებენ, დედამიწაზე სულ 3000 პეკარი ცხოვრობს. მეცნიერული ჩანაწერების მიხედვით, ცელაკანტი გადაშენდა დინოზავრების ეპოქაში, დაახლოებით 155 მილიონი წლის წინათ. სამწუხაროდ, არავის უფიქრია მისი ოკეანეში მოძებნა. თუმცა 1928 წელს სამხრეთ აფრიკის მუზეუმის კურატორმა და ადგილობრივმა მეთევზებმა დაიჭირეს დიდი ზომის აგრესიული თევზი, რომელიც აქამდე არავის უნახავს. ეს საინტერესო აღმოჩენა მაშინვე ლონდონში გაგზავნეს, სადაც მისი შესწავლა დაიწყო ქალბატონმა ლატიმერმა. გოგონას არ სურდა, რომ ეს გასაოცარი აღმოჩენა ასე უბრალოდ გამქრალიყო და მისგან ფიტული დაამზადა, რადგან ლონდონამდე ცოცხალი ცელაკანტის შაყვანა ვერ მოხერხდა. მეცნიერებმა დეტალურად შეისწავლეს თევზი და დაადასტურეს, რომ მათ წინაშე ნამდვილად ცელაკანტია. ამ აღმოჩენამ მიიღო ახალი სახელი ლატიმერა, მუზეუმის თანამშრომლის საპატივცემულოდ, რომელმაც კაცობრიობას ცელაკანტის ფიტული შემოუნახა. ეს ცხოველი ვიზუალურად თითქმის არ განსხვავდება ჩვეულებრივი ვირთხისგან. რიგითი მოქალაქე მას ნამდვილად ვერ გაარჩევს. არადა შეიძლება თქვენს წინაშე უიშვიათესი მღრნელი იყოს, რომელიც გადაშენების პირასაა. ის პირულად აღწერა ნატურალისტმა ჯონ გილბერტმა 1840 წელს. ერთდროს პატორო ძალიან გავრცელებული იყო ავსტრალიის კონტინენტზე და ფერმერებმა ჩათვალეს, რომ ისინი საფრთხეს წარმოადგენენ მათი მოსავლისთვის. მასზე მასიურმა ნადირობამ გამოიწვია მსახიობის გადაშენება. ყოველ შემთხვევაში ეს ეგონათ, სანამ 1994 წელს ის ხელმეორედ არ დააფიქსირეს. როგორც მეცნიერები ვარაუდობენ, დედამიწაზე სულ 70 პატორო გილბერტია შემორჩენილი. ეს გიგანტური ხვლიკი ერთ-ერთი ღირსშესანიშნაობაა კანარის კუნძულებისთვის. რამოდენიმე წლის წინ ხვლიკის ეს სახეობა გადაშენებულად მიაჩნდათ. სიგრძეში 1 მეტრამდე აღწევენ. კი, შეიძლება იფიქროთ, რომ ასეთი ზომის ხვლიკი ამდენი ხანი როგორ შეამჩნიეს, მაგრამ როგორ ჩანს, ეს ხვლიკი კარგად იმალება. მათი დაფიქსირება მხოლოდ 1999 წელს შეძლეს სრულიად შემთხვევით. ისინი იპოვეს ზოოლოგების ჯგუფმა, რომლებიც ექსპედიციაში იყვნენ. მოსახლეობა ჩიოდა, რომ კუნძულზე დიდი ზომის ხვლიკები გაჩნდნენ, მაგრამ მალევე გაირკვა, რომ ეს დიდი ზომის ხვლიკები იმაზე დიდი ხანია ცხოვრობენ კუნძულზე, ვიდრე ადამიანები. მეცნიერები ვარაუდობენ, რომ შესაძლებელია სულ 1000-მდე ლაგამარას სახეობა იყოს შემორჩენილი. ბერმუდული ტაიფუნი უამრავი მეცნიერისთვის ერთგვარი იმედის სიმბოლო გახდა. ეს ზღვის ფრინველი ბერმუდის ნაციონალური სიმბოლოა. ამ გასაოცარი არსების დაბრუნებამ, რომელიც რამოდენიმე ასეული წლის მანძილზე გადაშენებულად ითვლებოდა, ხალხის აღტაცება გამოიწვია. 1492 წელს, როდესაც კოლუმბის გემა ბერმუდს მიაკითხა, კუნძულზე 9 მილიონზე მეტი ფრინველი ბინადრობდა. გაინტერესებთ, შემდეგ რა მოხდა? ადამიანმა ბერმუდული ტაიფუნის საცხოვრებელი ადგილი ბოლომდე გაანადგურა. ასევე საკმაოდ დიდი როლი ჰქონდათ ახალმტაცებელ ცხოველებს, როგორებიც არიან კატები და ძაღლები. ფრინველები, იძულებულები იყვნენ სულ უფრო და უფრო შორს წასულიყვნენ საცხოვრებლად. ისინი უდაბნო კუნძულზეც კი გადავიდნენ და საბოლოოდ ბერმუდული ტაიფუნები აღარავის უნახავს და რა თქმა უნდა გადაშენებულად გამოაცხადეს. მაგრამ 1951 წელს ისინი კვლავ გამოჩნდნენ. სამწუხაროდ ამ ლამაზი ფრინველის პოპულაცია კრიტიკულ დონემდეა დასული. ბოლო რამოდენიმე წლის მანძილზე სულ რამოდენიმე ათეული ფრინველი დააფიქსირეს. მართალია ცოტა, მაგრამ მეცნიერებს იმედი აქვთ, რომ მათ გამრავლება შეძლებენ. თუ ბერმუდული ტაიფუნების გასაოცარი დაბრუნება ვიხილეთ, რატომ არ შეიძლება მსგავსი რამ გიგანტურ მამონტებზეც ვიხილოთ? იცოდით, რომ არსებობს იმის შანსი, რომ შორეულ ველურ ბუნებაში შეიძლება გიგანტურ მამონტს შეხვდეთ.
მეცნიერებისთვის ცნობილია, რომ ბოლო ცოცხალი მამონტი აღწერეს ჩვენ წელთა ღრიცხვამდე 529 წელს. ჩინელმა მონადირებმა დაიჭირეს გიგანტური ცხოველი, რომელსაც დიდი სპილო დაარქვეს. მას აღწერდნენ როგორც გიგანტურ სპილოს, რომელიც ჩავი ბეწვით იყო დაფარული. სამწუხაროდ ამით სრულდება ისტორია, მას შემდეგ მამონტი აღარავის უნახავს. თუმცა მე-19 საუკუნეში ერთდროულად რამოდენიმე შეტყობინება შევიდა პოლიციაში. ბრიტანული კოლუმბიის მაცხოვრებლები ამტკიცებდნენ, რომ ცოცხალი მამონტი ნახეს. ადგილობრივი ინდიელების თქმით, დიდი ბეწვიანი სპილო დადის ტყეში და დასაძინებლად ძირს არ წვევა, ის უბრალოდ ხეს იყუდება და ასე იძინებს. 1911 წელს მკვლევარმა სახელად დევიდ ტომსონმა კანადის ტყეში ნახა ნაკვალევი, რომელიც სპილოსაც ძალიან ჰგავდა. მისი თქმით, შეიძლება ეს პატარა მამონტის ნაკვალევი იყოს, თუმცა ასევე დაამატა, რომ ნაკვალევის და ადგილობრივების მონათხრობის გარდა სხვა ვერანაირი მტკიცებულება ვერ ნახა. თუმცა მიუხედავად ამისა, მე-20 საუკუნის დასაწყისში უამრავი შეტყობინება შევიდა პოლიციაში. ხალხი აცხადებდა, რომ ცოცხალი მამონტი ნახეს. მას ნახულობდნენ როგორც ამერიკაში და კანადაში, ასევე ციმბირშიც. მაგრამ სამწუხაროდ ვერავინ შეძლო რეალური მტკიცებულების წარდგენა მეცნიერებისთვის. მოკლედ რომ ვთქვათ, შეიძლება ახალი გრანდიოზული აღმოჩენა ნებისმიერ დროს გაკეთდეს. ამით ვიდეო დასასრულს მიგვახლოდა. თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. მეკიდროებით და გემშვიდობებით. ნახვამდის.